თბილისში მსოფლიოში ცნობილი გალერეა მაგის აბრეშუმის შარფების გამოფენა გაიხსნა. სპეციალურად შარფებისათვის შექმნილი ესკიზების ავტორი 20 საუკუნის 50-მდე ცნობილი მხატვარია. ეროვნულ გალერეაში გამოფენაზე ქართველი ხელოვანის ნამუშევარიც მოხდა. დეტალებზე ნინი დადუნაშვილი საუბრებს. 50-მდე აბრეშუმის შარფი მაგის კოლექციიდან. მე-20 საუკუნის მხატვრებმა საკუთარი თვალის დანახული სამყარო და განცდილი ემოციები არა ტილოზე, არამედ აბრეშუმის შარფებზე გადაიტანეს. საქართველოს ეროვნულ მუზეუმში მე-20 საუკუნის 50-მდე ცნობილი მხატვრის ექსპოზიციაა წარმოდგენილი, რომელთა შორის არიან ჯორჯ ბრაკი, მარკ შაგალი და ხუან მირო. გალერი მაგის თბილისში სტუმრობა არ არის ერთი რიგითი, დღეს არის განსაკუთრებული შემთხვევა, ეს არის განსაკუთრებული გამოფენა. აქ პრინციპში აქ შემოსული ადამიანი ალბათ უსიტყვოდ ხდება ამას, იმიტომ რომ ეს არის თანამედროვე ხელოვნების საუკეთესო ნიმუშები, რომელთა აქ მოხვედრა თბილისში ჩამოსვლა ნამდვილად ძალიან ძნელი იქნებოდა, რომ არა სახელმწიფო ხელშეწყობას. თავდაპირველად მაგების ოჯახ საფრანგეთში იცნობდნენ როგორც ადამიანებს, რომლებიც არტისტების ფანტაზიის განხორციელებასაც შესაძლებლობს ხდიდნენ. დღეს კი მათი დინასტია ცნობილია როგორც მდიდარი ფონდის და გალერეის მეპატრონე 11,000-მდე ნიმუშის საკუთრებაში. ფიქრობენ, გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია საფრანგეთისა და საქართველოს კულტურული ურთიერთობების გარმავებისთვის. ცნობილია, რომ აბრეშუმის გზა ჩინეთში იწყება და ლიონში გრძელდება. საქართველო ამ გზის მნიშვნელოვანი ნაწილია. საინტერესო იქნება თბილისისა და ლიონის ურთიერთობა აბრეშუმის მრეწველობის ასაღორძინებლად და გასაგრძელებლად. ყოველწლიურად მაგის ფონდისთვის ცნობილი მხატვარი ქმნის ნახატს, მისგან შარფს კი ასევე ცნობილი ფაბრიკა ამზადებს. მაგის ოჯახის მიერ არჩეულ მხატვართა შორის ქართველი ფერმწერი გელა წულაძეც მოხდა. მისი ისტორია მრავალი წლის წინ დაიწყო და დღეს მხატვარმა თავის ნამუშევარი გალერეას უძღვნა. ამ კოლექციაში მოვხდი მე, იმიტომ რომ ორგანიზება გაუკეთეთ, ამ ოჯახს ვიცნობ 35 წელია. პირველი ჩემი ნახატი, რომელიც გავყიდე 22 წელს რო ვიყავი პარიზში ცხოვრობდი და ჩემ პერსონალურ გამოფენაზე გაიყიდა ნახატი და მეორე დღეს რომ მივიტანე, არ ვიცოდი ვისთან იყო და თურმე აღმოჩნდა რომ მივიტანე ამ ოჯახთან. ამიტომ რა თქმა უნდა დიდი ენერგია მომცა იმისთვის რომ გამეგრძელებინა, რომ ყველა ის ხატვარი ვინც ამათგავს ჩემი ნასწავლებლები არიან. ცისფერი გალერეა გამოფენას 22 თებერვლამდე უნდა სპინძლებს.